დღევანდელ შეხვედრაზე ჩვენ ვისაუბრებთ ჯანდაცვის სისტემაში არსებულ ზოგად პრობლემებზე და ამ თვალსაზრისით ასევე განვიხილავთ სახალხო დამცველის მიერ ჩატარებულ და განხორციელებული მონიტორინგის შედეგებს. ჩვენ განვახორციელეთ სოფლის ექიმის სახელმწიფო პროგრამის მონიტორინგი, ამიზნებისთვის მოვინახულეთ 70-მდე სოფლის ამბულატორია და შევამოწმოთ პირველადი ჯანდაცვის სერვისების საქმიანობის ეფექტურობა. რა თქმა უნდა, აღნიშნულს ექნება ძალიან დიდი მნიშვნელობა, განსაკუთრებით COVID-ის პანდემიის პერიოდში, იმიტომ რომ პირველადი ჯანდაცვის სისტემა და სერვისები არის ის მექანიზმი, რომელიც ადრეულ ეტაპზე უნდა უზრუნველყოს დაავადებას, ტიპების გამოვლენა, პრევენცია და რეფერირება. თუმცა ჩვენ დაგხვდათ ძალიან ძიმე მდგომარეობა ადგილებზე, რეგიონებში და ძალიან ალბათ კრიტიკას ვერ უძლებს ხშირ შემთხვევაში ინფრასტრუქტურული მდგომარეობა. ბევრ ადგილას სუფთაწყალი საერთოდ არ მიეწოდება ამბულატორიებს. ძალიან დაბალი არის ხელფასები და ანაზღაურება სოფლის ექიმის. ისინი ხშირად შეთავსებით რამოდენიმე ადგილას მუშაობენ ამის გამო და შესაბამისად ვერ ფარავენ მათ სამუშაო და სამოქმედო არეალ საკმარისად, მათ უწევთ საკუთარი მცირე ხელფასით შეიძინონ მედიკამენტები. გარდა ამისა, ინტერნეტზე კომუნიკაცია ხშირ შემთხვევაში შეუძლებელია, რაც ართულებს იმას, რომ პაციენტის შესახებ ინფორმაცია შესაბამის მონაცემთა ბაზაში შეიყვანონ, ან ნახონ პაციენტის წინარე ისტორია, სხვა, ასე ვთქვათ, დაავადებების ისტორია, რაც აუცილებელია ჯანდაცვის მომსახურების გაწევისთვის. ასევე კვალიფიკაციის და გადამზადების პრობლემები არსებობს ამ მიმართულებით და ვფიქრობთ, რომ საკმაოდ მწვავე არის, საკმაოდ მასშტაბური არის პრობლემები და ამ საკითხთან დაკავშირებით გვინდა, რომ ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლებთან ერთად ვისაუბროთ, რა შეიძლება გაკეთდეს და რა არის დაუყოვნებლივ გადასადგმელი ნაბიჯები.